Անչիս խատիս տադրիս է զոշի սակարտոլո Սապատրի արկոս Սայկլեսիո գալոբիս սաստավլո գլավիթի ծենտրիս մի էրբոլոց լեպշի դա պինասեպուլի պրոյեկտավիս արդգինե բագայի մարդա։ Հոնիս ձիաբիս պար գլեպշի ավտորեբ մա դամստրի այուդիտորիս Հադիցիը վիդա կարտուլի Սայկլեսիո մուսիկիս իստորիա, կարտուլ սագալոբելթա ունի պիցիրը բուլիտ էքստաբի, ռոմել թա ավտորից է դիշեր ճելիձ է գախլատ։ Հոնիսձի է բա ամբա ալավերդելմա միտրոպոլիտմա դավիտմա գախսնադա ամսախվելի նաշրոմը բիս գամոցեմը արիզալի են սաճիրո դա սաշորի սակմը։ Ես չերդեպը ռոգործ ասետքած Սամգալոբլոս կոլեպս, գունդեպս, ասև է չերդեպը տավատ էկլեսիաս, իմիտրոմ տրադիցի� համիսի շենարջուն է բա չենի վալիցարիս դա չենի պասուխիս գեպլուված։ Ակիտան գանոնդին արեմ կալուբի սակիտ խրտոն դակավշիրեպուլի, խովելի գամոցեմ արի ձալի եմ նիշնովանը, դա ուլոցավությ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  կլևարե բիսա թեմատիկիս, շեսասավոլի թեմատիկիս, դա ռաստավարյամ Սամգալոբլո գունդեպիս, ռատգան թեորիա էրթիա, դա թեորի ուլի ծոզնիս գամամ կարեբելի պակտորի սապուծելի, սաշեմ սրուլեպլո խելոնեպա, ռասաց պրոպեսիոնալի սակմիս ծոտնեմ գալուբլեպի շճիրդեպա։ Ես արիս ձյուն մոգձալեպուլի շեխվետրա դա ինտարես է բուսազուկատու է բաստան, ռում ես ասվաբարև տանգարիս իմ ծլեպիս նամուշի որի Չեմ սմիել գամոցեմուլի մերվ է տոմիս այկլեսի ու գալովիս, ու մեծ լիսպիրեմ սենցքունեմա, կալբոտոր Մագդաս ուխիաշուլիս կարտուլի մուսիկիս իստորի սակիտխեպի, այսա սալեկցիո թեմեբիա, արիս ասև գամոցեմուլի անչիս խատիս տազրիս իստորիազի պատարա բրոշուրը դա, արիս ասև գամոցեմուլի ունիպեցիրեմուլի վարիանդի կարտուլի սակալովլեմիս անույի շեցտոմի բիրոմելիս տեկստեպշի է ամ պրոյեկտիս ավտորեղ զատոնում է դիշեր ճելիձ եմ աղմողուչինա ռումելմաց ես ընտկատ ստորատ թարգնա ես մելապելում։ Ամով է դրոս չյորմ դա գավաժգերոտիս սասեղմոլ պակտիրում Սայկլեսիո գալուբիս ենտրմա դա անդիպոնորիմ սախուրեպա, դա դղես անչիս խատիս տածաշի թոտխմետ իմ գալովելի վարդը որգունդատ գալովտ իմ սագալովլեպս, ումերից գաղությիլի բելի է դա գատվալի սինեպուլի է սապտուս սախուրով պրակտիկիստուս։ Ձալիան դիդի մատգիլի էթմոբա, բոլու խանս բոլուծ լեպշի, ինտեսուրատ միմդինարոյպս գուլևա, գամոցեմ ասխադասխաս ամգալոբլու գրեբուլեպիս, ամեցնիորը գրեբուլեպիս, բոլուծ լեպիա, Սակմոտ նաղոպերատի իմ ուշավա, Սակարձոլ Սապատրեխու Սայկլիսիո գալովիս ծենտրմա, այի սխադասխա մի մարդուլ էբիտ, ես իգո մագալիտատ Սամգալոբլու գրեպուլ էբի, մագալիտատ գամոյիցա, կարտոլի գալովա մերվետ ումի Կրեբուս ախլավս ասև է դիսկի, այդիո չանած էրեպիս, ադաց գալուբ լեպ մաշի ասրուլ ես, միշոլովնի նացելի
აი ამ საგალობლებისა, რომელიც შესული არის კრებულში. გარდა ამისა გამოიცა არა ჩვეულებრივი წიგნი, ეს არის გიორგი მთაწმინდელის რედაქციის მიხსენენი, რომელსაც ერთვის იგივე საგალობლები სანოტო წმინდა ექვთიმე აღსარებლის ხელნაწერების მიხედვით. გამოიცა ასევე ბროშურა Ançiz Xatis Tazarış Samgaloblu tradiçevi. Mugexene batırım Ançiz Xatis Tazarşim funksiyonirib Samgaloblu skola da ak galoba seuplebodnen da sakmaot tnobili saeklesio pirebi romlebmats shesanishnavat sheistavles ak galoba da avtselebden amtsotnas mtel sakartveloshi ai soret Ançiz Xatis adres samgaloblo tadzis traditsiebs ekheba broshura romlis avtori var me khlshevekhebi tsiks romelits gamoitsa konservatoriashi es ari saeklesio muzikis istoria lektsiebi ეს პირადად ჩემი დიდი ამოცანა იყო თავიდანვე, როდესაც კონსერვატორიაში დავიწყე პედაგოგიურ მოღვაწეობა, რომ შემედგინა სახელმძღვანელო ან ლექციების კურსი სტუდენტებისათვის და მადლობა ღმერთს, რომ ეს სამუშაო შესრულდა და ეხლა უკვე სტუდენტები იქნებიან უზრუნველყოფილი აი ამ ლექციების წიგნად გამოცემული კურსით და მათ გავადვილდებათ, რა თქმა უნდა, სწავლა, რადგან მათ ხელთექნებათ წიგნი, რომელიც ასევე შეიცავს სანოტო მასალას. რამდენიმე წლის განმავლობაში ვეძებდი, ასე ვთქვათ, დაფინანსებას იმისათვის, რომ მომხდარიყო ამ ძალიან მნიშვნელოვანი ნაშრომის ქართულ ენაზე თარგმნა და ეს არ მოხერხდა რამდენიმე გამომცემლობისგან უარი მივიღე. ცოტა სპეციფიური თემაა, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენთვის გალობლებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის ბიზანტიური მუსიკის და ჰიმნოგრაფიის ისტორია, რომელსაც ძალიან კარგად იცნობენ მუსიკოლოგთა წრეებში, მაგრამ იყო ინგლისურად და აი გალობის ცენტრმა ბოლოს, ასე ვთქვათ, ჩემი ძიება დასრულდა იმით, რომ გალობის ცენტრმა დააფინანსა და დღეს უკვე ქართულ მკითხველს დაინტერესებულ პირებს, მათ შორის არიან მეცნიერები, შეიძლება იყოს თავმდებლო პირი, შეიძლება იყოს უბრალოდ დაინტერესებული ადამიანი, უკვე აქვს შესაძლებლობა, რომ ქართულ ენაზე გაეცნონ. ასევე მნიშვნელოვანი არის მეორე პროექტი, ეს გახლავთ საგალობლების ტექსტების უნიფიცირება. ჩვენ ვიცით, რომ ჩვენამდე მოაღწია მე-19 საუკუნეში ჩაწერილმა სანოტო ხელნაწერებმა, რომლებშიც ასახული არის ნავსაუკუნოვანი ტრადიცია ჩვენი გალობისა და ჩვენი, ესე იგი, საზოგადოების მე-19 საუკუნის, მე-19-20 საუკუნეში მოღვაწე ადამიანების შრომით ეს სიმდიდრე ჩვენამდე მოვიდა, ეს განძი. ხო, და ახლა ამ ასე თქვა მუსიკალურ მასალას ჭირდება გარკვეულწილად პატრონობა, მოვლა, დაალაგება და ერთ-ერთი მხარე ამისი არის ტექსტები. იქ სხვადასხვა წყაროებში სხვადასხვანაირად არის ტექსტები. ხო, და საგალობელში ტექსტი არის უმნიშვნელოვანესი, ამიტომ განვიზრახეთ, რომ ყოფილიყო მოწესრიგებული ეს ამბავი და კერძოდ რა, რომ გალობელთა წრეში იყო შეთანხმება იმაზე, თუ რომელი ერთ ტექსტის ერთ რომელ ვარიანტს უნდა მივდიოთ და ვიგალობოთ.